ხელმძღვანელობ კურიერს 9 საათზე გაზრდილი ადმინისტრაციული და სახელფასო ხარჯები 280 მილიონით მეტი ვალიბიდრეს პროექტის საბოლოო კორექტირებამდე იყო და ისევ ათლარიანი დანამატი პენსიას. ასე გამოიყურება მომავალი წლის ბიუჯეტის საბოლოო ვარიანტი, რომლის დასამტკიცებლადაც პარლამენტი ემზადება. თავად საფინანსო დოკუმენტში შესული ბოლო ცვლილებები ისევ ბრალდებების მიზეზი გახდა. ოპოზიციის გათვლით ლარის გაუფასურებისა და საარსებო მინიმუმის გაზრდის პირობებში პენსიონერები რეალურ შეღავათს ვერ იგრძნობენ. ეს ათლარი, რომელსაც ისინი აპირებს სექტემბერ მომატო, უკვე არაფრის მომცემი არ არის, უკვე ნაკლები არის საარსებო მინიმუმზე და არის. საარსებო მინიმუმზე დაბალი პენსია. ოპოზიცია დარწმუნებულია, რომ პენსიონერი ათლარიან დანამატს რეალურად ვერ იგრძნობს. მიზეზი ლარის გაუფასურებაცაა. ნაციონალური მოძრაობის მტკიცებით პენსიის 10 ლარით გაზრდა ჯერ კიდევ წინა ხელისუფლებას ჰქონდა გათვალისწინებული, თუმცა იმ დროს საარსებო მინიმუმიც დაბალი იყო. 160 ლარიანი პენსია აღარ არის საკმარისი პენსიონერისთვის, რომ მან მიიღოს ის მინიმუმი, რაც მას ჭირდება არსებობისთვის. რატო? იმიტომ რომ ძირითადად ეს თანხები ხარჯება სურსაძე, ძირითადად ეს თანხები ხარჯება მედიკამენტებზე, ორივე მიმართულებით აღინიშნება ფასების ზრდა. მომავალ წელს 2014 წელთან შედარებით სოციალური დაცვისა და პენსიის უზრუნველყოფისთვის 70 მილიონი ლარით მეტი დაიხარჯება. ხელისუფლება ამბობს, რომ 10 ლარიანი ზრდა იმ სოციალური პაკეტის მხოლოდ ნაწილია, რომელიც ჯამში პენსიონერების მდგომარეობას გააუმჯობესებს. პენსიონერთათვის ზოგადად დანახარჯები არის მნიშვნელოვნად ნაკლები, ვიდრე აქამდე იყო. 12000-იანი გეგმიური მომსახურების შემთხვევაში ლიმიტი არის მათთვის, ასევე სასწრაფო გადაუდებელ შემთხვევაში, თითოეულ შემთხვევაში არის 15000-იანი ლიმიტი. ოპოზიციაში კი დარწმუნებულები არიან, რომ პენსიის მატება უფრო მეტი ოდენობითაც იქნებოდა შესაძლებელი, ეს ის შემთხვევაში, თუ მნიშვნელოვნად არ გაიზრდებოდა ადმინისტრაციული და სახელფასო ხარჯები. ხარჯების ზრდის პარალელურად იზრდება ვალიც, ბოლო პროექტთან შედარებით კიდევ 280 მილიონით. ჯამში ქვეყნის საერთო ვალი 1,600 მილიონ ლარს აჭარბებს. ვალი გასასტუმრებელი დაახლოებით 3 მილიარდ 200 აი ამ ორ წელიწადში, საოცნებო ორ წელიწადში დაგვემატა და იმის მაგივრად, რომ ეს თანხა მთლიანად პენსიებზე მომხდარიყო გადასროლა 12.5 მილიონი ლარი თავრობის ადმინისტრაციას ემატება. ბიუროკრატიული ხარჯების მიმართ კითხვები ექნება საფინანსო საბიუჯეტო კომიტეტის თავმჯდომარესაც დავით ონოფრიშვილი ვალის ზრდას ლარის ახალი კურსით და ბიუჯეტში გაზრდილი ხარჯებით ხსნის. წარმოდგენილი მესამე ვარიანტი უკვე ეფუძნება ლარის კურს 1.8-ს. მანამდე წარმოდგენილ ვარიანტებში იყო 1.75. მე პირადად ყოველთვის მომხრება, რომ ბიუროკრატიული ზრდა იყოს ნაკლები. თავრობის ადმინისტრაციას დაფინანსება კიდევ 12 მილიონი ლარით ეზრდება. ადმინისტრაციაში ამბობენ, რომ ამ თანხაში კრიზისების მართვის ეკონომიკური საბჭოსა და ბიზნეს ომბუდსმენის ბიუჯეტით შედის. თავრობის ადმინისტრაციის ბიუჯეტს დამატებულია კიდევ საერთაშორისო განათლების ცენტრის საგრანტო თანხა, რომელიც დაფინანსდებიან სტუდენტები. შარშან ქონდა ადმინისტრაციის ბიუჯეტი იყო 20 მილიონი, წელს ადმინისტრაციის ბიუჯეტი არის 25 მილიონი 600 რაღაცა ათასი. არჩევნების შემდეგ პირველად ეზრდება დაფინანსება პრეზიდენტის ადმინისტრაციას 800000 ლარით თანხის გაზრდა გამოწვეულია იმით, რომ ტექნიკურ ხარჯებს სახელმწიფო უზრუნველყოფის სააგენტო აღარ დაფარავს. მესამედ მძღოლებიც, ტექნიკური პერსონალიც, საკომუნიკაციო მსახურების ხარჯიც უკვე გასაწევია პრეზიდენტის ადმინისტრაციის მიერ. მომავალი წლის ბიუჯეტის ბოლო პროექტს პარლამენტი მომავალ კვირას დაამტკიცებს. ლევანდელ ბიუჯეტს კი გარღვევა ემუქრება საფინანსო საბიუჯეტო კომიტეტის თავმჯდომარის ვერსიით, 200 ოპოზიციის პროგნოზით კი 800 მილიონი ლარით.